Adgaluri opoziția arcevne bisericii teșuri s-au gămuzit băsit. Chiar să zic, chiar suple vidan pasuchi u coet nobili oponente bismat capiodut chestrom sert teșuri s-au gămuzit bă nișnavs. Rumagar chiar să chem tipoda gareden. Unt chodzale bismieri martebi. Chiar suple bă mokala kebz. Imasă tăxse nebzrom. Opoziția arcevne bism garedzale bismier chatare băsit sit chos. Da gan martavstrom radicale bistuis nișne luvani ar să cu tarikul cana aramet gareden micabuli directive bie. Să cartuelosi veres drus dabrunde bă istro rodesat. Chiar suple băs gareden nișnavne nacetia. Cartul este în dispoziție. Ratum ca agis, ho, colam cargat fizic, ho, imitum ca agis, mati platforma ICOS, Jandabas, Cheni, tam uki de blobam, Tawaria, razgut cu Brusel. Mașini odesat, lideri uart, candidat cu Echnepsi, Beuri Mimartulebit, mașini odesat, Cheni Ševzelitron, Šidobijani, Ganmi Treba, Šegor Načunebina. Ახლა მეუბნებიო, მე ვარ არასრულფასოვანი ერი, არასრულფასოვანი სახელმწიფო და მე უნდა გარედან მართონ. Ეს ამას ნიშნავს, სხვა რამეს კი არა. საერთაშორისო გამოძიება თქვენ რა გონიათ? ნიშნავს, რომ ვიღაც უცხოელი ბიძები და დეიდები უნდა ჩამოვიდნენ და აქ უნდა გითხრათ, თქვენ იცით რა, თქვენ სახელმწიფო არ ხართ, თქვენ ტვებს ვერ იზავთ, ეხლა გამოძიებას ჩაგიტარებთ. Მე რა სიტყვაა გაიხსენეთ, არჩევნებიც იმათ ჩაგვიტარონ. Mere იტყვიან რომ მოდი ამ რა ვთქვიე ნათქვამი მოდი მოსამართლეებიც ისინი იყვნენ. Mere იტყვიან მოდი ministrebadats ისინი დავნიშნოთ და ჩვენ რა ვართ ეხლა ხალხი ვართ, ერი ვართ, ეს 3000 წელი რომ ამბობთ სახელმწიფო ვართ, რისთვის ვართ ეს ყველაფერი? Რომ ვიღაცებმა გარიდან გმართონ, მართლა ქვეყნებმა რომელიც 200 წლის წინ რა ვქვია 100 წლის წინ ქვეყანაც არ იყო და ეხლა იმათმა უნდა გმართონ ბალტიის ქვეყნებს გულისხმობ როგორც მოსკოვი რა თვალითაც უყურებდა, ეხლა ზოგი ერთი ეს პოსტსაბჭოთა პოლიტიკოსი ასეთი თვალით გვიყურებს, ამას უთხრა ქართულმა ხალხმა უარი, ზუსტად ამას უთხრა უარი. Არ ვარ ჩვენ პერიფერია, არ ვარ ჩვენ ვასალური სახელმწიფო, არ გვინდა ჩვენ ვიყოთ ვასალური სახელმწიფო, არ გვინდა ჩვენ და არ ვარ ჩვენ ის ხალხი და ის სახელმწიფო, რომელიც ბანანის რესპუბლიკად უნდა ჩაითვალოს და გარედან უნდა მართოს ვიღაც. აღიარება მოგცა ქართულმა ხალხმა. 1,120,000 ადამიანმა, ვინც მოვიდა, ხარი დაუჭირა ქვეყანაში მშვიდობას, კეთილდღეობას, ღირსებას და ევროპულ მომავალს. ეს არის ჩემთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ქართველმა ხალხმა მოგცა ჩვენ ლეგიტიმაცია და არა ვიღაცებმა გარედან. ამის სურვილი თქვენ ქონდათ, რომ აი ეს რადიკალები, ვინც არიან დღეს ხელისუფლებაში მოსულიყვნენ, არა ქართველი ხალხის ხარდაჭერით და თანადგომით, არამედ გარედან დაესვათ ვიღაცებს და ქვეყანაში ვერასდროს ვერ დაბრუნდება ის დრო, როდესაც გარედან ხელისუფლებას სვამდნენ.